აი ჩვენ მე მგონი ყველაზე სწორი დაპირება გვაქვს ნებისმიერი ემიგრანტი იქნება თუ სხვა ადამიანი რომ ეს ქვეყანა გადავინაწილოთ ანუ ეს ქვეყანა რომელიც რა ვიცი ძალიან მდიდარია მართლა ყველას გვეყოფა რომ თანაბრად და სამართლიანად გადავინაწილოთ თან გამოდის ისე რომ რავი ერთ ადამიანს შეიძლება 100000 დოლარზე მეტის ხონება მოდიოდეს და ჩვენ ჩემი აზრით თავი შეთავაზება ჩვენი ემიგრანტებისთვისაც ეგ არის რომ ჩამოდით მოდი ეს ქვეყანა გავინაწილოთ აი ჩვენ წინაპრებს რომ კომუნისტებმა წაართვეს ის ქვეყანა გავინაწილოთ და რავი ყველანი გამდიდრდეთ ეს არის ჩვენი შეთავაზება ზოგადად ემიგრანტების მიმართაც მათ შორის